მოსახლეობას ხვდება საქართველოს გზის საპატიო თავმჯდომარე ცალომე ზურაბიშვილის სადგურის მოედანზე მოვაჭრების პრობლემებს გაეცნო. საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის განცხადებით საქართველოს მომავალმა პრეზიდენტმა ხალხს უნდა მოუსმინოს. ზურაბიშვილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადს ორ შაბათს შეიტანს. ძალიან მძიმე სურათი არის რაც ეხატება ამ ხალხთან შეხვედრისას ძალიან დიდი გულგაცრუება იმედგაცრუება და საკმაოდ მძიმე იმხრივ რომ ხალხს ისიც არ ეცმის საიტკენ მივდივართ და რას უნდა ელოდონ და მე მგონი რომ პირველი მოვალეობა აი მომავალი პრეზიდენტის ვინც არ უნდა იყოს არის რომ სწორედ ამ ხალხს მოუსმინოს